ევროპაში, ადგილი რომელიც წლების მანძილზე ერთადერთ სულიერ ცენტრად ითვლებოდა არა მარტო ქართველი ებრაელებისათვის, არამედ საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე მცხოვრებთათვისაც. ებრაელები გამოირჩეოდნენ პროფესიის მრავალფეროვნებით. პირველმა ებრაელებმა კულაში 1745 წელს დაიდეს ბინა და ამ დროიდან მოყოლებული ქართველებთან ერთად შეხმატკბილებულად ცხოვრობდნენ. მათი მიგრაცია 90-იანი წლებიდან დაიწყო. სწორედ კულაშელი ებრაელები გახდნენ მთელი ქართველი ებრაელებისათვის ისრაელისკენ მიმავალი გზის გამკაფავი. კულაშში დღემდე შემორჩენილია ებრაული სალოცავები, რომელსაც ქართულ ებრაული მეგობრობის უდიდესი პატივისცემის ნიშნად ქართველები უვლიან. სალოცავის ერთსართულიან შენობაში მსახურობდა ერთ-ერთი ყველაზე გამოჩენილი რაბი ხახამ რაფაელ ელაშვილი. უძველესი წიგნები და სალოცავში განლაგებული სკამები მეტყველებს, რომ აქაურები ებრაული რწმენის მტკიცე დამცველები იყვნენ. ეხლა დარჩენილია დღესდღეობით ებრაელების ოჯახი, რომელიც უკვე ქართული მოსახლეობა არის შესული 67 სახლებში. სახლი არის დარჩენილი, რომელიც გადაფორმების და ყიდვა გაყიდვის გარეშე არიან ეს სახლები და საფულობით ჩამოდიან, როგორ არის საექსკურსიო ჯგუფების სახით ჩამოდიან. მოვლენ ნახავენ სალოცავს, სასაფლაოს მივლენ და თავის მისავლებების საფლავს მოინახულებენ. გახსნილია ებრაელთა მუზეუმი, იქ გაივლიან და ამით ამთავრდება ყველაფერი. მე ძირითადად ორი სალოცავის მოვლა მიწევს. ფაქტიურად იმასაც აქეთა ეს ორი კუთხეც ჩემიდან შენარჩუნებული არის, რაც შემიძლია ყველანაირად უვლი და ესე გაგრძელდება ალბათ, რა ვიცი, სანამდე ვიქნები გაგრძელდება და სალოცავების გარდა ებრაელთა საფლავებს წლების მანძილზე ქალბატონი ზაირა ბაგაური უვლიდა. ახლა მის დაწყებულ საქმეს რძალი მანანა აგრძელებს. სასაფლაოს ტერიტორია, რომელიც 3 ჰექტარია, უდიდეს ძალისხმევას საჭიროებს. თუმცა ამ კადრების ნახვის შემდეგ დარწმუნდებით, რომ 26 საუკუნოვან ქართულ ებრაულ ურთიერთობებს ბზარი არასოდეს გაუჩნდება. ამ საფლავებს 92 წლიდან უვლით, მე და ჩემი დედამთილი. მე ჩემი დედამთილი გარდაიცვალა და ეხლა 4 წელიც არ იქნება რაც გარდაცვლილია, მის მერე მეულია ქაურობას. რა ვიცი, რასაც ქვია, ეს სასაფლაოები არც ერთი არ ჩანდა თქვა ხო გეუბნები, აი სულ დაფარული იყო ეკალმაყვალში, ხავსიაში გახვეული იყო. და რა ვიცი, ძალიან დიდი შრომა და ძალიან დიდი ენერგია გვაქვს აქ დახარჯული. ყოველ ზაფხულზე 4-5 ჯერ იწმინდება ეს სასაფლაოები. 2005 წელს ქართველი ებრაელის ამირან მიხელაშვილის სახლში გაიხსნა და ფუნქციონირებს მუზეუმი, რომელშიც ასახულია ქართველ ებრაელთა ცხოვრების ეპიზოდები და ქართულ ებრაული ურთიერთობები. მუზეუმში ცნობილი ადამიანების ფოტოების გარდა დამთვალიერებელს უძველესი ნივთების ნახვის საშუალებაც ეძლევა. იყო და ქართველთა და ებრაელთა რო კარგი ურთიერთობა ქონდეს, გააკეთეს მუზეუმი. გვაქვს ჩანაწერის წიგნაკები, გვაქვს ვინც მოდის თავიანთი აზრს ტოვებს და ყველა კმაყოფილი მიდის აქედან. სულ მადლობებს გვიხდია, რომ უხდიენ ნატოს, რომ ესეთი კარგი პროექტი გააკეთა მუზეუმი. ებრაელები მეორე სამშობლოში ხშირად ჩამოდიან. მოვლილი საფლავების, მე-18 საუკუნის სინაგოგისა და მუზეუმის ნახვის შემდეგ კიდევ ერთხელ რწმუნდებიან იმაში, რომ ქართულ ებრაული ურთიერთობები მსოფლიოში ყველა ეროვნების ადამიანისათვის მაგალითის მიმცემია.